شوادرم شودوبيس موجسالم بيتسو قلاس غيوندلي تشويني قادتسميس تومري بياريان قلاس بيس ناتسنوبي داتاليان ساقاريلي ادميانيبي باتوني جيمال باغاشويلي واختانغ تاتيشويلي كالباتوني مانانا تودادزه تيمور تاتاراشويلي دا رومار تسخيلادزه تو ايسيف سوتخات راتو اريان چوان داستومات غيس ليجندارو كومپوزيتورس الكساندري باسيلايس ويخسانيبت ძალიან მართლა ძოლი ბევრი ძვირფასი სტუმარი ყავს ნამდვილად მე ვფიქრობ რომ ოჯახის წევრები იმიტომ რომ ივერია ჩემთვის ჩემი გადმოსახედიდან ერთი დიდი ოჯახი არის და ყველა მისი ასე ვთქვათ მონაწილე არის ოჯახის წევრი ერთმანეთს და უღმესი მადლობა რომ დღეს მართლაც რომ ჩემი გადმოსახედიდან უდიდეს კომპოზიტორზე ვისაუბრებ და თქვენი დახმარებით ჩვენი ძვირფასი ტელემაყურებელი ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გაიგებს მისი ხელოვნების შესახებ ბატონ ჯემალ პირველი შეკითხვა რა თქმა უნდა თქვენთან მექნება როგორ მოხდა თქვენი შეხვედრა, სად მოხდა და როგორ გაგრძელდა მერე ეს ორი ადამიანის ასე ვთქვათ კოლაბორაცია, რომელმაც წლებს და უამრავ ქარტეხილს გაუძო. ჩვენ უბრალოდ დიდ მადლობას გიხდით ჩვენ საყვარელი მეგობრის გახსენებისა და აქ მოწვევისათვის მიესალმები თქვენს მსმენელს. ماشين فيلارمونيا მოგხსენებათ ახლანდელ აღმაშენებელს და ماشინელ პლეხანოვზე იყო აღგებული და უდრო ძალიან შინაურული შენობა იყო არც ისე დიდი ჩემო ბატონ და ყველა ერთმანეთს ვიცნობდით ვინც იქ გარდაცვლილი ვიყავით სხვადასხვა კოლექტივებში რა თქმა უნდა მოვაწეულით მაგრამ უცხოს ყველა ვიცნობდით იმიტომ რომ გამორჩეული იყო როგორც ფსინვალე პიანისტი და აკომპანიატორი ძალიან უნიჭიერესი და არანჟირების ძალიან დიდი ოსტატი და მაღალი და ხუჭუჭა. მოდო, მაღალი ხუჭუჭა და ყოფილი კალათბურთელი სხვა ყოფილი კალათბურთელი. ეხლა რა მინდა მოგესალმოთ რომ ეს თავისი მოღვაწეობა როგორც აკომპანიატორობას და განსაკუთრებით როგორც პატარ-პატარა ორკესტრების ხელმძღვანელმა და არანჟირების დედოსტატმა ძალიან ადრეულ ასაკში დაიწყო, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში დაოჯახდა და 18 წლის იყო როცა ანრიგა პირველი შვილი შეეძინა და ამიტომ მოუწია ორ სამ ადგილას გადარბენებზე მუშაობა. სამედიცინო ინსტიტუტში იყო ორკესტრის ხელმძღვანელი თელავში უნივერსიტეტში ესე იგი ხელმძღვანელობდა ორკესტრს, მერე სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში. ეს რთული იყო მისთვის, მაგრამ სამაგიეროდ დახვეწა თავისი ჩვევები, ძალიან მაღალ დონეზე აიყვანა და აი ასე გავიცარი ჩვენ ერთმანეთი პირველი როგორც ნიჭიერკაც გავეცარით, გავიდა დრო და შემდგომ 1968 წელს გავერთიანდით ერთად კვარტეტ ივერიაში, საიდანაც ვორდი ვარ შემორჩენილი მარტო ჩემი ძვირფასი ნაცვლი და მეგობარი ვახტანგ დადიშვილი თვითონ ალექსანდრე ბასილაია ხელმძღვანელი და გოგი ლეონიძე წინვალე მომღერალი და ქვედი მონამორჩილი. აი ეს იყო პირველი შემადგენლობა კვარტეტი ივერია, რომელიც ცოტახანში ვოკალურ ინსტრუმენტულ ანსამბლს ივერიის შესახებ აუცილებლად ვისაუბრებ, თან ძალიან ბევრს ვისაუბრებ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ თაობა არ არსებობს რომელიც შეყვარებული არ იყოს ივერიაზე, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა ასაკს რამდენი წელიწადია ჩემი შვილიდან დაწყებული ჩემზე ბევრად უფროსი ადამიანები ივერია ზე ასე ვთქვათ ივერიას ყველა უსმენენ ეხაც უსმენენ სხვათაშორის ეს ახალგაზრდა თაობაც და ძალიან სასიამოვნო არის როდესაც ის ჰანგები ის მუსიკა რაზეც ჩვენი ბავშვობა იყო რაღაცნაირად ამათი ბავშვობაც ესე არის და ხვდებით რომ ეს არის ის მუსიკა ეს არის ის ნაწარმოები და ის ხო აი ნამდვილი მართალი მუსიკა რაზეც რომელიც მართლა წლებს გაუძლებს და კიდევ და კიდევ იქნება აუცილებელი ქმნისა ესეთ სიმღერებს და სასიყვარულო სიმღერებს ყავდა ერთი ადრესატი ქალბატონი ლუისა. მე მინდა რომ თქვენ მოგვიყვეთ როგორი იყო მათი სიყვარული. მათი სიყვარული იყო ძალიან სასაცილო და ძალიან საყვარელი ამ დროს. Ну იუმორიც ახსე ორივე. Ну ლუიზას ახლა რუსული განათლება ჰქონდა და იმისთანაც მეტყოლებდა რომ ვეყარე ციცილი და აი ძალიან ისეთი პოზიტიური ქალი, ნუ ბუთხუზის ისეთი იუმორი ქონდა აბები ბიჭებმა კი ციან ჩემმა ძმებმა საოცარი პიროვნება იყო. ამასთან ერთად იყო ძალიან ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ესე იგი არაფერი რო არ გამოეპარებოდა. ნუ მის ნიჭიერებაზე შეიძლება უსასრულოდ ვისაუბროთ, ისეთი შედევრების შექმნა, კი, ისეთი შედევრების შექმნა ბუთხუზ ბასილაიამ, რომ ჯერ კიდევ ვერ ათვიცნობიერებს ბევრი ეს რა გენიოსი კომპოზიტორი იყო. Ну მე ვიტყოდი რომ საოცარი პიროვნება. და ამას საუკუნეები რო გაუძლებს მე ვფიქრობ და რო გადავა თაობიდან თაობაზე და მე ბედნიერი ვარ რომ ხვდა წილად აი ამ
ჩემი ბიჭების გვერდში რომ მოხდი, აი ესეთ ოჯახში რომ მოხდი, რაც შეეხება ლუიზას, ლუიზა ნუ საოცარი იყო, სულ გამხიარულებდა კულისებში, ლილიც კვდებოდა სიცილით ხომ, საოცარი პიროვნება მართლა. ძალიან მიყვარს ლუიზა თავის იუმორი, თავის აი რაღაცა უცნაური ლაპარაკებით, სასაცილო ლაპარაკებით, მაგრამ ისე მაკლია ფუთხუზი, რომ აი ვერ ვეგუები, დღემდე ვერ შევეგუე მის არყოფნას. კი. აი როგორ ვერ ვეგუები, ეს მგონია რომ სადღაც არის წასული და ჩამოვა მალე. აი 60-იანების ჩემი აზრით კულტურა, სასცენო კულტურა იყო ივერიეს დამსახურება. აი სასცენო ეტიკეტი, რაც მნიშვნელოვანია მუსიკოსისთვის, რომ სცენაზე ის გამოიყურებოდეს როგორც ნამდვილი შემომქმედი, ჩემი აზრით თქვენ იყავით ის პიონერები, ვინც ასე ვთქვათ, ეს თანამედროვე ხედვით დანახული ეს იყო, რა ქვია. ბატონო, ახტანგ თან გვაქვს ასეთი შეკითხვა. როგორ მოხდა თქვენი და ასე ვთქვათ, შეხედრა პირველი ბუთხუსთან და როგორ იყო მუშაობის პროცესი? ანუ აი როგორ ხდებოდა თქვენთან ასე ვთქვათ კომუნიკაცია მუსიკალური? როგორ და პუშკინის სახელობის პედაგოგიურ ინსტიტუტში სწავლობდი მეც და ჯემალიც. ჯემალი მე კიდე ორი ინსტიტუტი დაამთავრა. ხო და იქ მოვიდა ბუთხუზა, იყო ორკესტრის ხელმძღვანელი. ეს არის 59-60 წელი, 1960 წელი რა. იმ საუკუნის. აი რამდენი გავიდა იმის მერე. მოკლედ დავბერდი ეს. ტექსტი ისე ყავის მაშინ. მე და ერთი 31 ასაკისა ვარ მე და ჯევარ. ხო და. ბუთხუზა ჩემ ხელა იყო და 4 თვით ჩემზე უთროსი იყო. მე 51-იანი ვარ, ის 42-იანი იყო. ეს იყო ჩვენი პირველი შეხვედრა მაშინ. ჩვენი რაღაც კვარტეტი და იქ ვეროდის რაღაცა ტელეფონი მოვლედი იქიდან ვიცო. მე უკვე რო დავამართარ ისე მე წავედი მაშინ სკოლაში ვუშაობდი, მე წამიყვანე ისე იქიდან ჯარში, რა არის საქმეა სკოლიდან ჯარში რო წახვა. 21 წლის უკვე პედაგოგი ვიყავი კაცო. ასორ სერიოზულ იმას ვასწავლიდი, სხვა და ფიზიკას ვასწავლიდი. წავედი და ჯემალი დამირეკა ჩამოვედი. სხვა რო ჩამოხვალო იმიყურეთო მარე გოძიაშვილი ყმაში ვადაში ცოტა კარგი მოღერალი იმ ტრიოში ვიღეროდით მე და ჯემალი და მე უკვე ფილარმონიაში რო ესა მე დაბერდა ეს ტრიო ასე ვთქვათ. ხო და 68-ში შეიქმნა ესეც უკვე და ყველა ნაცნობები ვიყავით ერთმანეთის და ყველა ასე შეიქმნა ეს ივერია კვარტეტი, როგორც თქვა ჯემალი, მაგრამ ეს კვარტეტიც მერე გაიზარდა და გაიზარდა და ნუ ბევრი უკვე გვაკლია იმ კვარტეტიდან, ნუ რაც თავარია ბუთხუზა არაყავს უკვე 14 წელია, რაც გარდაიცვა. პირველი მიუზიკლი იყო წყილი და ჭიანჭველა, ხო? ეს იყო სასინჯი, მინიმუმს ვეძახდით, ვიდრე დავდგავდით ჩიქთა ქორწილს. ჩიქთა ქორწილს. ორი წლით ადრე. და 79 წელს უკვე შეიძლება პირველი მიუზიკლი ჩიქთა ქორწილი იყო პირველი. ნუ ბუთხუზა მე ახლას მესიჟურებავა და სულ გონია რომ აგვიანებდა და რა ვიცი. ბუთხუზა ყველაზე ის იყო ჩემი ესე ვთქვა დამცავი და ასე შემდეგ. ერთმა მაყურებელმა მითხრა რომ მე ჩუბად შევეკითხეო. ყველაზე მაგრად ვინ გიყვარს შენა სამშვიო და ბუთხუზა მითხრა რომ შენ უყვარხარო და რატომ მე რა ვიცი ერთი რა უყვარ, მაგრამ მე მესიჟმა სულ მეჩუბება. სულ მეჩუბება ანა აგვიანებ ან რაღაცა. ახსოვს ერთი თუ ახალგაზრდობაში კითხე გასო რა არის ეს ეს წილები და რაღაც და რაღაცები და რაღაცებს ეს რაღაცა სერიოზული როლი მომეცეთმეთი და ჯემალი რა ვიციო შენო ისო ოტელო რო მოგცეთო შენ შობადობა დაიწესო რატო მეთქიდა ყველა წარმოდგენაზე შენ ნახდა და აღჭურ ყველა
ყველად ეს დემონები. ისეთი მონდომებული იყავით, ხო? ხო, ძალიან ბატონ რომა, იყო კიდე ერთი უმნიშვნელოვანესი პერიოდი ივერიას ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, როდესაც დაიდგა უკვდავი მიუზიკლი არგო. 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 ორი ჩვენ დაკვდნენ და არგო. არგონავდა. ეს ის პერიოდი 91 წელია, მე იქამდე, ანუ ბუთუზი და ბიჭები მე ჯავისანი როცა მე ადამიანებს ვიყავით 15 წლის 68 წელი იყო. ასე გოფილდექსში, აი ფილარმონიაში ორი დარბაზი იყო ეს საზაფხულო ერთი ისეთი გადახურული და იქ ვიყავით 15 წლის პირველად ციტნათლაში აღმართეს სოსოებისთან. მე 75 მე დიელო და აი 91-ში რო უკვე ჩამოყალიბე მე და ჩემაძმა ნატრისხე ის ანდრე ბასალაი ალეგო ყაშელი ასალე ყარარი და ისე მოხდა რომ ამ პერიოდში ბუთხიძე და ჯემალი და ბიჭებმა გადაწყვიტეს რომ ანუ ის ჩვენთან ხოლმე და აგვანდები ის სამუშაო ელოდა წინ რასაც ხია მიუზიკლი და 13 ადამიანით აყოფილდა ეს თვითონ მსახიობთა მუსიკოსთა რაოდენობა და შემოგთავაზე ჩვენ და გავერთიანდი და გამოჩნდა აღმოჩნდა ის რომ ეს ახალგაზრდა და ცოტა უფრო ასაკოვანი ეს მუსიკა რომ შეერთა და შეიტყო ედომას ჩხირთან ხორცელს და აგნოდებს აბსოლუტურად ახალი ენერგიით იყო და ძალიან სერიოზული დიდი წიგნი ისტორია და აიდო და მე თავში მინდა თქვა რომ ჯემალი მას ელაპარაკა ძალიან ზე ულამაზესად რომ მე ბუთხუზის შემოქმედებას უყურებდა უსმენ და მგონია რომ ეს არის მინორული მაჟორი. ანუ მინორია ადამიანი და ამ დროს ამ მინორში იმხელა მაჟორის ღეს და ზუსტად ესე დავარქვი მე კომპოზიციას რო გადაესვალა ეს ახალი შექმნილი იყო უზვენი ბუთხუზის სოლას და მე ადამიანებს აღვიქვით რამდენად მოსაყოლე ეთერში მაგრამ ეს ჩვენთვის ძალიან უნიშნელოვანი დღე იყო. უცა ჩვენ სანსანიში ბუთხუზი რო გავაპატიოსეთ და რო დავასაფერეთ რო მეუბარეთ დიდუბის პანთეონს დაბრუნდით საირმეზე სახში და რო ამედით მოსტუმრები იყვნენ მეგობრები მთელი მსოფლიოდან ვინც ნუ საახლობლო ძალიან დიდი წრე ულამაზეს წრე და ბიჭებმა იცოდნენ რომ შეხვდილი იყო ეს თემა და ხოლეს მე ანუ რა სიტუაციაა რომ რაღაც 10 წუთის წინ მოხდა ეს ამბავი და აი ბუთხუზის პეტროზე ეს პატარა ციტელ როზე მაგ დღესვე დაუკარე ეს თემა ის ბუთხუზის ის თემაზე ბუთხუზის სასახში და ნუ ხოლმე წამოვიდეთ ეხა ის ნუ აბსოლუტურად ის რა მოხდა მაგრამ ემოციების ზღვა არის ანუ დაიბადა ესე და მე სხვა შორის 2014 თქვენს იყავით ჩემ კონცერტზე ფილარმონიაში და ჩემი კონცერტის თავარი თემა იყო ესე სერკო ჩემ ამ შემოქმედებით იმ საღამოს მინორული მაჟორი საოცარი კონცერტი ხო ბატონო რომა უნდა გქონდათ ჩვენც შეგვისროლოთ აუცილებლად მაგრამ მე სანამ ჩემ ყველაზე უანგარო და ერთგულ მეგობართან გადაინაცვლე მეგობართან რომელსაც არ უღალატია და მე თვითონ რომ არ უღალატო ახლა მინდა თქვა რომ ბუთხუზის დატოვა ისეთი წიგნი რომ აი თქვენ ახსენეთ თავობები ამას დრო არ შეეხება არასდროს და რატომ იმიტომ რომ ეს იმდენად სწორია და იმდენად ასუთავებს ჭუჭყისგან ადამიანს და იმეც აზრს რომ ყველაფერი სიყვარულზეა აგებული და თუ არა ეს გზობა ეს დიდი ოჯახი არ შეიქმნებოდა რა ვიცი მე დღეს რო უყურებ ივერიაში გამოვლილი მუსიკოსი აი ყოველ აბსოლუტურად თუმცა დღეს თუ პრეტენზია აქვს რომ ეს მუსიკოსია და ამღერალია და ვასკვავია მე ამ იყოს ეს მიმართ რომ მაგრამ ვისაც ეს სახელი აქვს აი ამ საოცარი ოჯახის ამუნა უზარმაზარი და მე ბედნიერი ვარო ჩემი ცხოვრების ეტაპზე მე აღმოჩნდა ზუსტად იმ მომენტში ზუსტად იმ ადგილას რომელიც საჭირო იყო ჩემთვის და მე მივიღე იმხელა დიდი უზარმაზარი გამოცდილება გამოცდილება ადამიანებთან გამოცდილება პარტნიორებთან მაყურებელთან თქვენ ახსენეთ
საკუთარ თავი აკავდა ინდონეზია რომ ჩვენ პასუხი უნდა გვეგონონ შევარდს ასამ ივერის წევრები ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო და მე სანამ შეხვედრიდი თქვენმა პროფესორმა მიხო ვაჟ დაჭიქრა აი ხო შუაში დაჭიქრა ბიჭოთა უნდა მე ვთქვი მთელი ცხოვრება აგზივარ აი აგზივარ შუაში და აქეთ ბალესიში იქი ბუთხუზი აჩემი ვახო ის ნუზარი ის დათვაბულაზე ის მანანა ლუიზა რა ყველა იგი გოჩა არაჩეულები ჩვენი ყავი თემური აი თქვენ ახსენეთ თემური და ალეკო ეს ჩემთვის ისეთი რამე იყო რომ ეს შოკი იყო ეს მონასვის და ორივე ესეთი ადამიანები აი იბერის ძალიან დიდი რა ვიცი მე ძალიან დიდი დროგვია ჩვენ ამ თემაზე ვაუბრობთ მე და თქვენ ტელევიზია დიდი მადლობა გითხრათ რომ ასე არივიწყებთ იმიტომ რომ დღეს ისეთი დროა ეს გადარეულია მთელი სოფლიო აბსოლუტურად შეშლილია ჩვენიდან გადასულია მაგრამ ამ მომენტში საჭიროა ეს გახსენება საჭიროა ამ ადამიანების ვის შექმნის მთელი ეპოქა და ის კიდე დღემდე ქმნის ბუთხუს ბასილარია ჩვენი სანსანში ძალიან დიდ ეპოქას მასზე იზრდებიან თაობები და ჯობია ივერიაზე გაიზარდო და მე უფრო თამამად იმიმდა მე დღეს მინდა ეს თემა რომ შევასრულო ეს თემას მინორული მაჟორი ეწოდება ჩვენ ბუთხუს და ყველა იმ ადამიანს ვინც ამ დიდი ოჯახის წევრი დიდი მადლობა თქვენ თემა შეიძლება აი ამ კომპოზიციით იმიტომ რომ რაღაც მომენტში თან სევდიანი იყო თან მელანქოლიური იყო ზუსტად აი ზუსტად ჩემი ახმით ალბათ ხო რაღაცა ესეთი ის არის ხასიათისგან ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მე ბატონ თემურთან გადავალ კითხვით ბატონ თემო ძალიან პატარა იყავით როდესაც მოხდით ამ ოჯახში და აი რომ მოგყვეს ორი იყავი რომ დაარსდა საერთოდ ანზამ ლივერია და ეგი 19 წლის ვიყავ ეს კაი ისტორია ძალიან ღეროდი 75-ში ანსამში და რაღაც გაბრაზებული მოვედი სახში კოლექტივზე დეჩო სოდების აღარ წავალდი და 75 და კარგად მახსოვს დედა ჭურჭელს რეცხავდა სამზარეულოში და ყურადღება არ მომაქცია და თოს ილეკება ტელეფონი მაშინ არ იყო მობილურები ვიღებ ხოლმე და თემურ გამარჯობა ალექსანდრე ვარ ბასილაია და მე გონა ვიღაცა მაშაყიდეს წარმოუდგენელია რომ ბასილაია დამირეკა ვინაღა რაც მაიმუნობეთ კი დაუკიდე ყული ორ წამში ისე ვირეკება და ნუგზარი კვაშელი თემური ნუჩხობობ მართა ალექსანდრე გადასაყურველი და მოკლედ იცინოდა და ისა მოკლედ თუ გინდა ჩვენ ასამშიო მოდი გელოდებითო და ნუ ეს იყო ჩემთვის შოკი კი არა საერთოდ აი ეს პერიოდი მე ყოველთვის ვამბობ რომ იყო ჩემი ოქროს ხანა როცა მე ვიყავი ამ ხალხთან ერთად ძალიან პატარა სახლში 18 წლის ვიყავი რაც გადაცემა დავიწყოთ მუსიკალურ გემოვნებაზე ვსაუბრობთ და აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემ კიდევ ერთხელ უნდა გავმეორდე რომ მუსიკალური გემოვნების ჩამოყალიბება თაობებში მოახდინა ივერიამ აი თქვენ შემთხვევაში აი პირველი ასე თქვა სცენაზე გასვლის შემდეგ ეხლა რომ შევაჯამოთ ასე. Ну აი რომამ უკვე თქვა მაგის ზუსტად კარგად აღწერა ეგ რომ ივერიაში გამოვლილი ყველა მუსიკოსი და ყველა მომღერალი ჩვენ სცენას დღეს ალამაზი. ჩემთვის ძალიან დიდი სკოლა იყო რა თქმა უნდა და იცით რა არის აი ღეროდით სიმღერებს ეს სიმღერა რომელიც დღეს ძალიან აკლებათ არის უკვე რატომ როც სიმღერა მელოდია სიმღერა რომელიც თითქმის აღარ არის სამწუხაროდ რომელიც ასევე გულწრფელად გამოხატავდა იმ ნამდვილ ემოციას ყველა ძველი სიმღერა ბასილაესი რომელიც არ უნდა მოისმინო არ არსებობს რომ არ დაგბურძგლოს უამრავ კიდევ ერთი სიმღერა არის განსაკუთრებით რომელზეც მე ვფიქრობ რომ არ არსებობს არც ასაკის არც სქესის წარმოადგენელი მესადმე თუ მიდის ეს არ ეს არის სიმღერა რომელიც სოფლიო ჰიტია სოფლიო ჰიტი არის დარწმუნებული ვარ და მე აუცილებლად მინდა გთხოვოთ რომ ყველამ ერთად შეგვისრულოთ და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელი დაახლოებით ხდება უკვე რომელ სიმღერაზეა საუბარი. აი ჩემთვის მართლა უსაყვარლესო. არა მართლა მე უკვე გულს შეხედეს რომ რა არის ჩემთვის აი ეს მელოდია და ეს სიმღერა არის ჩემთვის უსაყვარლესი რომელიც აბსოლუტურად რაც უთხასიათებს ამ მაგრამ როდესაც ვისმე აი ეგრევე კარგ ხასიათზე ვდგები. ხო და დავდგეთ. დავდგეთ კარგ ხასიათზე. ჩვენს დაკვირვებას ამ ინსტრუმენტალურ ამზადებს.